Connecticutის შტატში დატრიალებული ტრაგედიის გამო შეერთებულ შტატებში 4-დღიანი გლოვაა გამოცხადებული. Ქალაქ ნიუ-თაუნში სკოლაზე თავდასხმას 20 ბავშვისა და 6 მასწავლებლის სიცოცხლე იმსხვერპლა. Დაღუპულთა შორისაა თავდამსხმელიც, მან თავი მოიკლა გამოძიების წინასწარი ვერსიით. მკვლელი სკოლის მასწავლებლის შვილია. გავრცელებული ინფორმაციით მან საკუთარი დედაც მოკლა. Გვამების ამოცნობა დაწყებულია. დაღუპულთაგან ყველაზე მცირეწლოვანი 5 წლისაა. Ნიუ-თაუნის მოსახლეობა შოკირებულია. კონექტიკუტის შტატის პატარა ქალაქი ახლა მთელი მსოფლიოს ყურადღების ცენტრშია. დილით 10 საათისთვის შეიარაღებულმა ახალგაზრდა მამაკაცმა ადგილობრივ დაწყებით სკოლაში სასაკლაო მოაწყო. Მან 20 ბავშვი და 6 მასწავლებელი ამოხოცა. This town is 300 years old. ჩვენი ქალაქის 300-წლიანი ისტორიის განმავლობაში ეს ყველაზე საშინელი დღეა. ძალიან წყნარი დასახლებაა და ვერასოდეს წარმოვიდგენდი, რომ მსგავსი საზარელი მკვლელობა ოდესმე მოხდებოდა. თვითმხილველების გადმოცემით სკოლაში 100-მდე გასროლის ხმა გაისმა. თავდასხმის დროს შენობაში 600-მდე 5-დან 10 წლამდე ასაკის ბავშვი იმყოფებოდა. სპორტულ დარბაზში ვიყავით, როცა 7 გასროლის ხმა გაისმა. მასწავლებელმა ყველანი ერთ კუთხეში დაგვაყენა. სროლა კი არ წყდებოდა. გამოძიების წინასწარი ინფორმაციით თავდამსხმელი 24 წლის რაიან ლანზა. მან ცეცხლი ჯერ დირექციის ოთახში, შემდეგ კი საკლასო ოთახში გახსნა. სამართალდამცველებმა შემთხვევის ადგილიდან 4 ერთეული ცეცხლსასროლი იარაღი ამოიღეს. ყველა მათგანი თავდამსხმელის დედის სახელზეა დარეგისტრირებული. მკვლელობის მოტივის დასადგენად მიმდინარეობს გამოძიება. Another friend of mine. როგორც მირთხრეს ნიღბიანი მამაკაცი სკოლაში შევარდა და სროლა დაიწყო. გაუგებარია როგორ მოხვდა იგი შენობაში. იმისთვის რომ შეხვიდე ზარი უნდა დარეკო. შიგნიდან უნდა დაგინახონ და მხოლოდ ამის შემდეგ იღებენ კარს. სავარაუდოდ თავდამსხმელ სკოლაში იცნობდნენ. სკოლაზე თავდასხმასთან დაკავშირებით თეთრ სახლში პრეზიდენტის საგანგებო ბრიფინგი გაიმართა. ბარაკ ობამამ დაღუპულთა ოჯახებისთვის მისამძიმრებისას ემოცია ვერ შეიკავა. Too many of these tragedies. ბოლოწლების განმავლობაში ბევრი ტრაგედია გადავიტანეთ. მსგავს საზარელ ამბებზე ყოველთვის ვრეაგირებ, არა როგორც პრეზიდენტი, არამედ როგორც მშობელი. დღეს ეს შემთხვევაა. ვიცი რომ ყველა ამერიკელი მშობელი დღეს ისევე ღრმადაა დამწუხრებული როგორც მე. And that was a special პრეზიდენტმა ქვეყანაში 4-დღიანი გლოვა გამოაცხადა. თეთრ სახლსა და სახელმწიფო დაწესებულებებზე დროშებია დაშვებული.